არქის ახალი კომპლექსი ნაძალადევში. არქი კიკვიძის ბაღთან. თუ გსურს გქონდეს საკუთარი ბინა ნაძალადევის ან დიდუბის ტერიტორიაზე, 7000 კვადრატული მეტრი გამწვანებული ეზოთი, საბავშვო ბაღითა და სპორტული მოედნებით, მაშინ არქი კიკვიძის ბაღთან შენთვისაა. საუკეთესო მდებარეობა ნაძალადევში. სახლიდან 350 მეტრის რადიუსში გეკნებათ კიკვიძის ბაღი. მეტრო სადგური გოცირიძე, წერეთლის გამზირი, მეტრო სადგური დიდუბე. იყავი ერთ-ერთი პირველი. მოასწარი ზუსტად შენთვის შესაფერისი ბინის შერჩევა არქის ახალ პროექტში კიკვიძის ბაღთან. შეიძინე შენი საოცნებო სახლი და შენც გახდი არქელი. დაგვირეკე დღესვე 2 602 602.